დილა მშვიდობის, რა თქმა უნდა, მაკო, დავრგავ კიდევაც, როგორც საკმრი და უკვე დაგიბრუნდით საქმიანად, ნიჩაბით ხელში. ვინც ახლა შემოგვიერთა შევახსენებ, მე ვიმყოფები საქართველოს ნერგებში და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ამ კომპანიის მენეჯერი ლიკა ქოქაშვილი. დილა მშვიდობის, დილა მშვიდობისა. ლიკა, როგორც დავპირდი წინათ ჩართვაში ჩვენს მაყურებელს, მე და შენ დღეს დავრგავთ, გადავრგავთ ქოთანში, ხო? კი, ჩვენს მიერ დაკავებული ასამნებს. მაგ ხო, მაგრამ სანამ ამას გავაკეთებთ, ჩვენთანაც მაგ რამოდენიმე შეკითხვა. პირველში მაინტერესებს თუ აპირებთ ახალი ჯიშის ჩამოტანას, ანუ იტალიურის ან სხვა რომელიმე ჯიშის. კი, ჩვენ ვაპირებთ ახლა სეზონზე წიწოვნების ჩამოტანას, ფართო არჩევანი გვექნება ნაძვების, სოჭების, ფიჭვების, სხვადასხვა სახეობების, სხვადასხვა ზომები. ფასებიც იქნება სხვადასხვა, მისაღები იქნება, დაბალი ფასიდან დაიწყება და ნენელა რა თქმა უნდა მზარდი იქნება ფასები. გვექნება აგრეთვე ჩვენი მეურნეობიდან ყვარლიდან ხეხილი. ყველანაირი სახის ხეხილი გვექნება. შეგიძლიათ მყიდველებს მოგზავნენ, კი, და შეიძინონ დაახლოებით 3-დან 5 ლარამდე იქნება ჩვენთან ხეხილის ფასი. და ყველა გემოვნების ადამიანისთვის არის აქვს აქ დეკორაციული ყვავილები და მცენარეები. კი, ყველანაირი მომხმარებლისთვის არის დაბალფასიანები. ხელმისაწვდომიც არის ეს თავარია. და ჩვენ ახლა რას ვაკეთებთ? ანუ დავიწყოთ. ჩვენ ახლა ვიწყებთ, ჩვენ დავაკალმეთ იასამნები. იასამნების დაკალმება ხდება აუცილებლად ეს გასათვალისწინებელია ყვავილობის პერიოდში. ყვავილობის პერიოდში. კი, ყვავილობის პერიოდში. ნახეთ უკვე ფესვი აქვს ამას გამოტანილი. ჩვენ ეს უკვე ამოვიღეთ, გავამზადეთ, შეგვიძლია ჩავრგოთ. უნდა გავაკეთოთ ამისთვის მსუბუქი ნაზავი. და ლიკა, იცი რა მაინტერესებს? თუ არის სახლის პირობებში, რომ გადავრგოთ პატარა დიდი ქოთანიდან პატარა ქოთანში, თუ პატარიდან დიდში აუცილებლად. მაგასაც გავაკეთებთ. კი, აი, ხო, მაგალითს გვაქვს უკვე ჩვენ შერჩეული მცენარე. მეც მინდა რომ მონაწილეობა მიიღო. ესე იგი, როგორ გავაკეთოთ შენ ამხსენი? ავიღოთ, არა, ჯერ უნდა ნაზავი გავაკეთოთ აუცილებლად, იმიტომ რომ სასუქი აუცილებელი არის სცენარისთვის. რატო რას უშვება სასუქი? ყვებავს, ნებავს, აი, და ფესვის განვითარებისთვის არის ძალიან აუცილებელი. ფესვის განვითარებისთვის? კი. და რომ მომიდეს? აი, ამ სასუქის შეძენა რომ მომიდეს სახლის პირობებში, თქვენთან და მოვიდე. თქვენთან ქოთნებიც იყიდება, სასუქიც იყიდება, მიწაც იყიდება ნაკლთან გადაზავებული. ფასები როგორია? ფასებიც ნორმალურია. ხელმისაწვდომი, ხო? ხელმისაწვდომი, კი. მე შავი ხო შეიძლება ერთი? აი, სულ მინდოდა. აი, ამდი მაშინაა თან მიგიჩიტებ დაგიჭი. კი ბატონო, დამიჭრი. აი, შევენაცვლოთ მედალი და ეს ჩავყარო, ხო? გავავსო. მეტი არ გინდა. მეტი არა? ეხლა აიღე თვითონ ეს ნერგი დაკავებული, დაფოსიანებული. კი, არ გავაფო, არ გავწეთ ჩასვი, ჩავსვათ ესე. სწორად დავაყენოთ. სწორად დავაყენოთ. და ეხლა დააყარე მიწა. აქედან? კი, დავაყაროთ მიწა. აი, რა კარგი ყოფილა, სულ მინდოდა სხვათაშორის ამის გაკეთება და მე მგონი ვისწავლე ლიკა, არც ისე რთული არ ყოფილა, ხო? კი, ეხლა რა ქენი, იცი, ჩატკეპნე მიწა, დაამატე კიდევ, დაამატე. ჩატკეპნოთ, დავამატოთ, დაამატე. მე მგონი მზადდება მალე. გამოვაცხობ კარგად. ლამას ეს იზრდება, ეხლა ლიკა, დროთა განმავლობაში გაიზრდება. კი, გაზაფხულზე ეს უკვე ნაზარდს მოგცემს და ეხლა მზად არის, ხო, ეს ჩვენი? უნდა მოვწყათ. ახალი გადარგული მცენარე აუცილებელია და ესე? კი, კი, მოვწყე აუცილებლად. როგორ? კი. რა კარგია ესე მოვწყათ. და დღის განმავლობაში რამდენჯერ უნდა მოვწყოთ? არა, დღის განმავლობაში არა, ეს ხომ მოიწყე. ხა, ორთქლება ნაკლებია, რადგან უკვე შემოდგომა არის. ხა, აღარ უნდა. ხა, რა? აღარ უნდა. და რას ურჩევით დიასახლისებს, ვისაც ესეთი ლამაზი ქოთნის ყვავილები აქვს, რომ როგორ მოუარო? ზაფხულში. მე მგონი მოიწონა ჩემი მიკროფონი. ზაფხულში. ზაფხულში, რადგან აორთქლება უფრო სწრაფად ხდება, ზემცხუნვარი არის, შეგიძლიათ დილასაც მოვწყოთ და საღამოსაც. ოღონდ არ არის რეკომენდირებული რომ ზეზე, ანუ თაკარამ ზეზე რომ მოიწყას მცენარე, რათა არ დავწვათ ფოთლები. და აი, ესეთ შემთხვევაში ახლა რა ვშევით ჩვენ რომ მოვწყეთ, ახლა რა უნდა უფრათ ამ ანუ ჩაოლებრივი გადავდგოთ და ეს დაიწყებს ზრდას, განვითარებას და ჩემი დარგული იქნება და ჩემს ნინო რა დავარქვა შეიძლება. და აი, ესეც მითხარი, როგორ ხდება აქედან გადმონერგვა? რო ეს დიასახლისებს აუცილებლად. ეს ძალიან იულია. ეს არის, ანუ ტორფიანია, ტორფში არის, ზამთრისთვის აუცილებელია რომ გადავრგოთ მოზრდილ ქოთანში. აუცილებელი რატოა? გახმარება. იმიტომ რომ ფესვისთვის არის ეს კარგი, ფესვი არ გაიყინება, ამაში ახლა სულ ძირითადად არის ფესვიდან მიწა არის ცოტა დარჩენილი, იმიტომ რომ ფაქტიურად გაზრდილია ეს ფესვი. ამიტომ უნდა გადავიტანოთ მოზრდილში. ჩვენ პირველ რიგში უნდა ჩავყაროთ დრენაჟისთვის ეს პემზის ქვები.
ისი ხვები ეს სკვა. ემზის ხვები. ემზის ხვები. ხო, დრენაჟისტი. ეს სად მოიპოვება? ეს იყიდება როგორ ჩვენთან არის. მეც მოგეხმარებ, ჩვენთან. კი. მე რა ჩავყაროთ უნდა მიწა. შეგიძლია მომეხმარო. აი ღინჩავი. ჩავყაროთ მიწა. ჩავყაროთ მიწა. უცბად გავაკეთოთ რომ მოვასწროთ. ხოლო ჩვენ დროში ვიწურებით და დიასახლისებმაც იმედია ვიყურებენ მის ვინც არის ყვავილების და მცენარეების მოყვარული. აღარ ჩავყარო. აღარ ჩავყარო? ჯერჯერობით არა. არა. და ანუ ნახეთ როგორ ადვილად გადის ქოთანი, ეს როგორ ჩაზრდილია ფეთები. ამოვიღოთ. ამოვიღეთ. ცოტა ნიადაგიდან უნდა გავათავისუფლოთ ფესვები, ბოლოები აუცილებლად. ეს აუცილებელი პროცედურაა. და შემოდანაც ცოტა უნდა შემოვაცალოთ. მაკოდაკოდე, ჩემი ხმა გესმით? კი. თუ გესმის, გესმის, რა თქმა უნდა. ყურებთ როგორც თქვენ. ყურადღებით გაკვირდები. აი, მოვიწყინე ესე სიჩუმეში რომ ვიყავი, მოვიწყინე და დაგეკონტაქტე. არ ვიფიქრე, არ მიყურებდით და გული დამწყდა ესე რომ ვიშრომე და როგორ ამბობ ნინო ამ სიტყვებს? არ საკმაოდ კარგად გამოგვიდა. როგორ გამომივიდა ხო ლიკა კარგად? უნებაში ხარ უბრალოდ ესე მგონია სულიერად ისვენებ როცა მიწასთან გაქვს შეხება. მიწით მოვდავთავსიო მზად არის. დამთრისთვის უკვე გადატანილია ცენტრი. მორწყა მომეწონა მე და მე მგონი დავასრულე ჩვენი ესეთი კარგი. რა თქმა უნდა, რაც მარტივია ის მოგეწონა. კი, მომეწონა მაკო, ძალიან თან კარგი აურა აქვს, სიმწვანეა და მე მგონი არც ისე რთული არ ყოფილა მოვლა ყვავილების და მცენარეების. კი ბატონო. Всё, მოკლედ მოურჩით ჩვენ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა ლიკა შენ. ესეთი კარგი და ლამაზი ჩართვისი ჩვენ უნდა დაგემშვიდობათ. იმედია, ჩვენმა მაყურებელმა მიიღო რჩევები, როგორ უნდა მოუაროთ სახლის პირობებში მცენარეებს და ასევე ვისაც გაქვთ სურვილი, უნდა მობძანდეთ ზუსტად მისამართი რო ვთქვა. ჩვენ მდებარეობთ აღმაშენებლის ხეივანზე, ქალაქის სასამართლოს მოპირდაპირე მხარეს. დიახ, მობძანდეთ, ლიკაც მოგცემთ რჩევებს, როგორ უნდა შევიძინოთ მცენარეები. რომელი არის უკეთესი? კი ბატონო, მე გირჩევთ აგრეთვე რომელი არის ჩრდილის მოყვარული, რომელი არის ყინვაგამძლე, რომელი არის მზის გამძლე. ნინო, ერთი შეკითხვა მაქვს და ამით დავამთავროთ. ასე მოგცემთ კონსულტაციას მიიღებთ ადგილზე. კი ბატონო, ყველაზე უყურადღებო ადამიანებისთვის, რომლებსაც შეიძლება დაავიწყდეთ, რომ მცენარეს ჭირდება მორწყვა, ჩრდილი უყარს თუმზე, რომელი მცენარეა იდეალური, რომელსაც შედარებით ნაკლები უყურადღება ჭირდება. კარგი კითხვა იყო. არა პრეტენზიული მცენარეა. ეს ჩვენს საინტერესებს ყველაზე უყურადღებო ადამიანებისთვის, ვისაც შეიძლება დაავიწყდეს მორწყვა, მოვლა მცენარე, რომელი არის ყველაზე არაპრეტენზიული მცენარე. ანუ ეზოს მცენარეებზე შემიძლია გავამახვილო ყურადღება, ეს არის ზღვიები, რომელიც იტანს გვალვასაც, იტანს ყინვასაც, ეს ყველაზე ისეთი მცენარეა უპრეტენზიო. ასე რომ შეიძლება რა ქვია? ზღვია. ზღვია. მრავალი სახის. უყურადღებო ადამიანებმა შეიძლება ზღვია. მოკლედ, კარგად გაჩერდება. მოკლედ, უნდა დაგემშვიდობა, დიდი მადლობა რომ გიყურებით, კარგად გძანდებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა, ნინო. კარგად გძანდებოდეთ.